როდესაც რამდენიმე დღის წინ ირანის ელჩმა დაწერა თავისი სტატუსი, საიდანაც პირდაპირ იკითხებოდა მუქარა, აქ რაღაც კითხვის ნიშნებიც არ არსებობდა, საგარეო საქმეთა სამინისტრო დუმდა. მაშინ, როდესაც ჩვენ გავიხსენოთ პროპაგანდისტული მედია საშუალებები, იმედი და პოსტივი, როდესაც დაასანქცირა დიდმა ბრიტანეთმა, როგორი იყო საგარეო საქმეთა სამინისტროს რეაგირება, ბრიტანეთის ელჩი დაიბარეს. რატომ? იმიტომ რომ პოსტივი, იმედი, ეს არის ქართული ოცნების აი ამ მახინჯი მანქანის, სახელმწიფო მანქანა, რომელიც შეზრდილი არის პროპაგანდისტულ მანქანაში, რომელიც შეზრდილი არის პარტიის სტრუქტურაში, სახელმწიფო ინსტიტუტები არის პარტიის დაქვემდებარებაში, არანაირი ზღვარი და მიჯნა მათ შორის არ არსებობს. ეს მათთვის გახდა წითელი შუქის ანთების საფუძველი და როდესაც ირანის ელჩი იმუქრება, მით უმეტეს აი ამ მძიმე გეოპოლიტიკური ვითარების გათვალისწინებით ჩვენს რეგიონში ახლა, არანაირი კომენტარი ქართულ ოცნებაში არ გაკეთებულა, ის მოვისმინეთ, რომ თურმე საგარეო საქმეთა სამინისტრო იღონებს შესაბამის ზომებს მიიღებს, მაგრამ ვნახეთ, რომ აქეთ თურმე ირანის ელჩი მიდის თავისი მოთხოვნით საგარეო საქმეთა სამინისტროში და ამით ალბათ ყველაფერი ნათელია. ირანის მეგობარი, ირანთან მეგობრობა, ამერიკის შეერთებული შტატების მტერთან მეგობრობა და ის სახიფათო თამაში, რომელსაც ქართული ოცნება ამდენი წელი თამაშობდა, დღეს ასეთ რაღაცებში ვლინდება. აი ანალიტიკოსი ლელა ჯეჯელავა იყო გუშინ ჩვენი სტუმარი, რომელსაც უკვირს როგორ იქადრა ირანელმა დიპლომატმა საგარეო საქმეთა სამინისტროში მისვლა და მაკა ბოჭორიშვილი თავად როგორ არ დაიბარა საელჩოში. მართლაც ბევრს შეიძლება გაუჩნდეს კითხვა, როგორ ბედავს სხვა ქვეყნის დიპლომატი იმ ტონით საუბარს, როგორც გვესაუბრება, მაგრამ კიდევ უფრო დიდი პრობლემაა ის, რომ ამ მოცემულობას როგორც პრობლემას არ უყურებს ჩვენი ხელისუფლება. თქვენ იცით მათი პოზიცია, მმართველი პარტია ამტკიცებს რამდენიმე დღიანი ფიქრის შემდეგ კეთდება ეს განცხადება ქართულ ოცნებაში, რომ ირანის ელჩი სოციალურ ქსელში 31 მარტს გამოქვეყნებულ პოსტში საქართველოს არ გულისხმობდა, როგორც ოცნებაში აცხადებენ, დიპლომატიის არაფერი გაეგებათ მათ, ვინც ირანის ელჩის პოზიციას რუბიო კობახიძის სატელეფონო საუბრის გამოხმაურებად მიიჩნევს. აი, რას იტყვით, რატომ ბედავს ჯერ ერთი ირანის ელჩი იმდენს, რასაც ბედავს და მეორე მხრივ თვითონ ქართული ოცნების პოზიციიდანაც რომ ამოვიდეთ. აი, რატომ არ შეიძლება ელჩს საქართველო მართლაც არ ეგულისხმა? ანუ ესაუბრა ზოგადად და მუქარა მიმართული არ ყოფილიყო მაინდა-მაინც ერთი კონკრეტული ქვეყნის და მათ შორის საქართველოს მიმართ. პასუხზე რატომ ბედავს ირანის ელჩი ასეთი ტონით საუბარს, არის მარტივი ამ კითხვაზე პასუხი, იმიტომ რომ ქართული ოცნება ამას აბედინებს. ქართული ოცნება ბედავს იმის თქმას, რომ და ვიღაცას არაფერი გაეგება დიპლომატიისო, ეს ის ქართული ოცნებაა, რომლისგანაც გვახსოვს ჩვენ ამერიკის შეერთებული შტატების ელჩებზე პერსონალური იერიშები კელი დეგნანზე, რობი დანგანზე, გვახსოვს ევროკავშირის ელჩებზე იერიშები, ორივე ელჩზე, ხო, პერჩინსკიზეც, მის წინამორბედზეც, გვახსოვს და ვხედავთ კამპანიის სახე როგორ მიიღო გერმანიის ელჩზე განსაკუთრებით შალვა პაპუაშვილის იერიშებმა. ისინი წარმოაჩენენ ვითარებას ისე, თითქოს ელჩი იყოს თავისი აზრის გამხმოვანებელი, მაშინ როდესაც არაერთხელ მათ წარმომგზავნ ქვეყნებს, ჩვენს მთავარ პარტნიორებს ამდენი ათწლეულის განმავლობაში არაერთხელ დაუდასტურებიათ, რომ ელჩი გამოხატავს როგორც დიპლომატიის ელემენტარული წესი და ანბანია თავისი ქვეყნის პოზიციას. ამის ფონზე, რა თქმა უნდა, ქართული ოცნება აგრძელებს იმ მავნე პოლიტიკას, რომელიც გულისხმობს რუსეთთან, ჩინეთთან, ირანთან, სხვა ავტორიტარულ რეჟიმებთან ასეთ სახიფათო თამაშებს, მაშინ, როდესაც ჩვენი დასავლელი პარტნიორების გზავნილი არის ძალიან მკაფიო, ხო? განსაკუთრებით დონალდ ტრამპის და ამერიკის შეერთებული შტატების დღევანდელი ადმინისტრაციის პოზიცია იმათთან მიმართებაში, ვინც არიან არა მხოლოდ ამერიკის, არამედ არა მხოლოდ დასავლური სამყაროს, არამედ თანამედროვე ცივილიზაციის მტრები. შესაბამისად, ეს თამაშები ძალიან ძვირად შეიძლება დაუჯდეს ქართულ ოცნებას და მათ უნდათ რომ ჩვენი სახელმწიფო ამაში ჩაითრიონ. ჯამში ქართული ოცნების რა გადაწყვეტილებებს და ნაბიჯებს ელოდებით, როცა საქმე ეხება ირანის კონფლიქტს და ურთიერთობებს ერთი მხრივ ამერიკის შეერთებულ შტატებთან, მეორე მხრივ კი სწორედ ირანთან. ეხლა რიგი პოლიტიკოსის პოზიციაა, რომ მიუხედავად ირანთან საკმაოდ დამთბარი ურთიერთობისა, ოცნება ვერ შეძლებს წინააღმდეგობის გაწევას ამერიკის შეერთებული შტატებისთვის, რადგან ბიძინა ივანიშვილს ამერიკის შეერთებული შტატების ძალიან უნდა ეშინოდეს. მათივე აზრია, რომ ამერიკის მიმართ ივანიშვილის შიში იმდენად ძლიერია, რომ მალე ცალ ფეხზე დგომის მასტერ-კლასსაც კი ჩაატარებს ქართული ოცნება. აი, თქვენი აზრით რას იზამს საბოლოოდ საქართველოს ხელისუფლება? ხო, ამის პარალელურად ჩვენ ვხედავთ, რომ ქართული ოცნების ლიდერები მასპინძლობენ პრორუს მოლდაველ ოპოზიციონერ პოლიტიკოსს დოდონს, რომელიც არის საქართველოში ჩამოსული, ეს პირდაპირ არის რუსული პროექტი და კარგად ჩანს ვინ არის მათი მეგობარი. ოღონდ ის, რომ ამერიკის შეერთებული შტატების პერსონალური სანქციების მათ შორის ქართულ ოცნებას ეშინია, ეს არის ობიექტური რეალობა, რაც არ უნდა თქვან, რაც არ უნდა მოახდინონ საკითხის ნიველირება, თითქოს ეს არაფერს ნიშნავს, მადლობა პატრიოტიზმისთვის, დასანქცირებულია სამშობლოს სიყვარულისთვის, ჩვენ ძალიან კარგად დავინახეთ, რომ რამდენიმე დღის წინ დონალდ ტრამპმა რუსეთთან დაკავშირებული სანქციები გაუხანგრძლივა პირებს, მათ შორის ბიძინა ივანიშვილს, რომელიც კიდევ ერთხელ მინდა შევახსენო საზოგადოებას, რომ სწორედ ამერიკის შეერთებული შტატების მიერ არის სანქცირებული, ისევე როგორც ქართული ოცნების ამ აპარატის სხვა მოქმედი თუ ყოფილი მაღალჩინოსნები, ზოგიერთი მათგანი მაგნიცკის სიაშიც არის, ხო, მოხვედრილი. ეს არ არის ისეთი სანქცია, რომელიც შეიძლება მშვიდი ცხოვრების გაგრძელების შესაძლებლობას აძლევდეს ვინმეს, როდესაც საუბარი არ არის ამერიკის შეერთებული შტატებზე, როდესაც ამერიკის შეერთებული შტატების ინტერესი უკვე ქმედებებში გამოიხატება ბოლო პერიოდში განსაკუთრებით ჩვენი რეგიონის მიმართ, ამითი ოპტიმალურად ისარგებლეს და მე ძალიან დიდი სიხარული და მოლოცვა მინდა გამოვხატო ჩვენი მეზობელი და მოძვნე სომხეთის და აზერბაიჯანის მიმართ, რომელთაც შეძლეს თავის დაღწევა იმ რუსული ნაღმისგან, ამდენი ათწლეულის განმავლობაში, რომელიც არსებობდა კონფლიქტის სახით, დარეგულირდა კონფლიქტი, დარეგულირდა პერსონალურად დონალდ ტრამპის მეშვეობით და ორივე ქვეყანა არის უკვე სტრატეგიული პარტნიორი, იქ სავაჭრო, ეკონომიკური, ინფრასტრუქტურული პროექტები განხორციელდება და რაც მთავარია, ამერიკის შეერთებული შტატები იქნება მათი პირველ რიგში უსაფრთხოების გარანტი, ეკონომიკური, ინფრასტრუქტურული პროექტების გარანტი და ჩვენ ვხედავთ, რომ ჩვენი ქვეყანაც ამერიკის შეერთებულ შტატებს აქვს, როგორც მანამდეც მოაზრებული ამ დიდ შუადერეფნის განხორციელების პერსპექტივაში, ამის დასტური იყო სწორედ, რომ ჩამოსული გახლდათ რამდენიმე დღის წინ სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენელი პიტერ ანდრეოლი, რომელიც დაინტერესდა უშუალოდ ანაკლიის პორტით, რომელიც გაჩერებული აქვს ქართულ ოცნებას. ქართული ოცნების ამერიკის შეერთებულ შტატებთან ურთიერთობის პერსპექტივაზეც ვისაუბროთ და აი მარკო რუბიოს ზარი ამ ჭრილშიც თუ უნდა დავინახოთ ეს გითხარით, იმიტომ რომ თვითონ ქართულ ოცნებაში რჩებიან იმ პოზიციაზე და აქვთ ისევ მოლოდინი, რომ საქართველოს ხელისუფლება შეძლებს შტატებთან ურთიერთობების სუფთა ფურცლიდან დაწყებას, ისე როგორც აი მაგალითად კახა კალაძე ამბობს, რომ აპრილის თვეში ორ ქვეყანას შორის სხვადასხვა ტიპის შეხვედრები დაიგეგმა. აი რას იტყვით და რას შეიძლება ნიშნავდეს იგივე აპრილში დაანონსებული შეხვედრების ახალი ტალღა? აი მიუხედავად სკეპტიციზმისა, ხომ არ ვხედავთ, რომ ქართული ოცნების ურთიერთობა ამერიკის შეერთებულ შტატებთან რაღაც ახალ სახეს იღებს? მე არ მინდა გამოვიდეს ჩემი საუბარი რაღაცა მარჩიელობის შინაარსით, ჩვენ გვაქვს ფაქტები. ხო, ფაქტები, მე ამიტომ მინდა ვისაუბრო მხოლოდ და მხოლოდ ფაქტებზე და იმ განცხადებებზე, რომელიც გაკეთდა. განცხადებებში არ ვგულისხმობ ქართული ოცნების განცხადებებს, იმიტომ რომ ნებისმიერი კონტაქტი, ნებისმიერი მცირე ხავსიც კი ქართული ოცნების პროპაგანდისტვის არის ხოლმე დიდი სიხარულის და ზეიმის საფუძველი. ჩვენ გვახსოვს მაკრონის მიერ რაღაც ხელის მოთათუნება, რამხელა ამბად გაყიდა ქართულმა ოცნებამ მაშინ ირაკლი კობახიძისთვის ეს ზარიც ჩვენ ვნახეთ მარკო საელჩოს და სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადება, რაც არანაირ სიახლეს არ წარმოადგენს. ჩვენ ვიცით, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ქართული სახელმწიფოს გვერდით დგას დღიდან მისი დამოუკიდებლობის. აღდგენისა. ეს მხარდაჭერა არ შეცვლილა არც ჩვენი ქვეყნის, არც ჩვენი სახელმწიფოებრიობის და პირველ რიგში არც ჩვენი ხალხის მიმართ. ქართული ოცნება არის ის პირველი ხელისუფლება, ის პირველი რეჟიმი ამ შემთხვევაში, რომლის დროსაც გაუქმდა სტრატეგიული პარტნიორობა ამერიკის შეერთებულ შტატებთან, წელიწად ნახევარია არის რამდენიმე მოთხოვნა, დათქმა ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან, ისევე როგორც ევროკავშირის მხრიდან, რომელსაც ორივე შემთხვევაში, არც ერთ შემთხვევაში ქართული ოცნება უბრალოდ არ ასრულებს. ვნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები, როგორი იქნება წნეხი ქართულ ოცნებაზე. არ უნდა ეგონოს ჩვენ საზოგადოებას ისე, რომ ქართულ ოცნებასა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის არის რაღაც ურთიერთობა დაძაბული და შემდეგ შეიძლება გადაიტვირთოს. აქ ჩვენ საუბარი გვაქვს ერთი მხრივ ქვეყნის ინტერესებზე, ჩვენს ეროვნულ ინტერესებზე, რომელიც საბედნიეროდ, ჩვენ და საბედნიეროდ ემთხვევა დასავლეთის და ამ შემთხვევაში პირველ რიგში ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო და სტრატეგიულ ინტერესებს განსაკუთრებით ჩვენს რეგიონში და ნებისმიერი პასუხისმგებლობიანი ხელისუფლება ახლა ყველაფერს გააკეთებდა იმისთვის, რომ თავისი ქვეყნისთვის მიეღო მაქსიმალური სარგებელი. ქართული ოცნება ესეთი თქვი ძალაუფლება არ არის. მას უბრალოდ ხანდახან მოუწევს ხოლმე კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა. სხვა მნიშვნელოვან საკითხებსაც მინდა გადავალოთ თვალი და ხა მკვეთრი გადასვლა კი გამოგვდის ამერიკასთან ურთიერთობებიდან ამ თემაზე, თუმცა მაინც მინდა რომ ამაზე ვისაუბროთ, რადგან თემა აქტუალურია და ეხება პროცესს, რასაც თვითონ ქართული ოცნება კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლას არქმევს. აი სუსში გამართულმა ბრიფინგმა მიიქცია გუშინ ყურადღება, ბრიფინგმა, რომელზეც ითქვა, რომ დაკავებულია ხუთი პირი, რომლებიც 2004-2026 წლებში ყოველდღიურად არაკეთილსინდისიერად ემსახურებოდნენ უფასო სასადილოების 14 000-ზე მეტ ბენეფიციარს და გამგეობებიდან მიღებულ 3 მილიონ ნახევარ ლარზე მეტი ოდენობის თანხას თაღლითურად დაეუფლნენ. ეხლა უფასო სასადილოების პროგრამას თბილისის მერია კურირებს, როგორც ცნობილია, ამიტომ აი სუსის ბრიფინგი ბევრს ენიშნა, როგორც მიახლოება უშუალოდ კახა კალაძესთან და სხვათა შორის ლელოშიც გაკეთდა თქვენი კოლეგის მხრიდან ამ საკითხზე განცხადება. აი პირადად თქვენ რას გეუბნებათ ეს კონკრეტული შემთხვევაც და ზოგადად აი რასაც ჩვენებს მიმდინარე პროცესიც, რამდენად უახლოვდება თქვენი აზრით საგამოძიებო უწყება, გამოძიება უშუალოდ თბილისის მერს? თქვენს კითხვაში იყო ძალიან ზუსტი ფორმულირება, კორუფციასთან ბრძოლას არქმევს ამას ქართული ოცნებაო. მხოლოდ და მხოლოდ არქმევს, იმიტომ რომ არანაირი შემხებლობა ამას კორუფციასთან, რეალურ ბრძოლასთან ბუნებრივია არ აქვს და ამაზე შეიძლება ძალიან მშრალი ფაქტების მარტივი ანალიზით მივიდეთ ამ დასკვნამდე. უფასო სასადილოების პროგრამას ჰყავს 42 000 ბენეფიციარი და ეს რიცხვი არ შეცვლილა ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში. 2022 წელს ჯერ კიდევ ჩვენი პარტია ძლიერი საქართველო ლელო ამაზე ვსაუბრობდით არაერთხელ ბრიფინგიც ჩაგვიტარებია, ხო, რომ ერთი ადამიანის კვება გაანგარიშებული არის ქართული ოცნების მიერ ერთი ლარითა და 70 თეთრით, ულუფა. ეს ღირებულებაც არ შეცვლილა 4 წლის განმავლობაში, მაშინ, როდესაც ვხედავთ, ხო, როგორი არის ინფლაციის დონე, როგორი არის პროდუქტებზე, საკვებ პროდუქტებზე ფასები მომატებული და ამას თვითონ ქართული ოცნებაც არათუ ადასტურებს, არამედ მთელი კამპანია წამოიწყეს, ხო, ფასების რეგულირების. ის ლარი და 70 დარჩა ლარ და 70-ად და ბენეფიციერთა რაოდენობაც, რა თქმა უნდა, არ შეცვლილა. იმას რომ თავი დავანებოთ, რამდენად არ შეესაბამებოდა ჯერ კიდევ მაშინ ეს თანხა ერთი ულუფის ღირებულებას და როგორი ხარისხის საკვებით კვებავდნენ ისინი ბენეფიციარებს, აქ რა თქმა უნდა იკვეთება ის კორუფციული სქემები, ტენდერები იქნება ეს და ასე შემდეგ, რომელიც ბუნებრივია ვერ მოხდებოდა სისტემურობის გარეშე, უშუალოდ მერის კახა კალაძის მონაწილეობის გარეშე, რომელიც არის დღესდღეობით საქართველოში ყველა სახელმწიფო უწყებათა შორის ყველაზე კორუმპირებულის პირველი პირი და თავადაც ერთ-ერთი ყველაზე კორუმპირებული ჩინოვნიკი. და თვითონ კახა კალაძემ ამას წინათ გააკეთა განცხადება და თქვენ ეს გეცოდინებათ, რომ ის მხოლოდ საკუთარ და პირად გადაცდომებზე აგებს პასუხს და არა ვთქვათ სისტემაში ზოგადად დაფიქსირებულ ეს არის უპასუხისმგებლო პოლიტიკოსის განცხადება, სანამ ახლა ჭუღურეთის ისნის, კრწანისისა და. მთაწმინდის ყოფილი თუ მოქმედი მაღალჩინოსნების სამართლებრივი პასუხისმგებლობის საკითხი არ დადგა, თურმე არაფერი არ ხდებოდა. რუსმა ისაუბრა უფასო სასადილოებისთვის, სასადილოების ბენეფიციარებისთვის გამოყოფილი თანხების არამიზნობრივად ხარჯვა და მithვისება, ის უნდა ცოდნოდა კახა კალაძეს და ის ამ ესე ვთქვათ სქემის საქმის კურსში იქნებოდა. ხო, საქმე რაშია, იცით, რომ ჩვენ ოპოზიცია ამ შემთხვევაში ლელო ძლიერი საქართველოს სახელით ვსაუბრობ, ბუნებრივია, მაგრამ წლების განმავლობაში არა მხოლოდ მუნიციპალიტეტის მერიასთან, თბილისის მუნიციპალიტეტის მერიასთან მიმართებაში, არამედ ყველა სახელმწიფო უწყებაზე და კონკრეტულ თანამდებობის პირებზე, ღარიბაშვილი იქნებოდა ეს, ლილუაშვილი თუ სხვები ვსაუბრობდით. აი ამ ბოლო კასკადის მეშვეობით სუსი და პროკურატურა ამ ყველაფერს ადასტურებს, რომ თურმე რასაც ჩვენ წლების განმავლობაში ვყვიროდით, ეს მართალი ყოფილა. თურმე კორუფცია არსებობდა ძალიან დიდი მასშტაბების, თურმე ამაში გარეული ყოფილა პრემიერ-მინისტრი, ყველაფერს რომ თავი დავანებოთ და მაღალი თანამდებობის პირები, რომლითაც ამაყობდა ქართული ოცნება და პირიქით აქეთ გვამუნათებდნენ ეს პირები და დღეს ზოგი აღიარებს დანაშაულს, ზოგი უკვე ციხეში არის, მილიონები ამოიღეს და ასე შემდეგ. სამართლებრივი პასუხისმგებლობა ხო ორი სახის არსებობს. არსებობს სამართლებრივი პასუხისმგებლობა, არსებობს პოლიტიკური პასუხისმგებლობა. 9 წელია კახა კალაძე არის თბილისის მერი და მას პოლიტიკური პასუხისმგებლობა არაფერზე არ აუღია, არც იმ მასშტაბურ საბავშვო ბაღების სქემაზე და კვების სქემაზე, პატარა ბავშვებს რომ პარავდნენ თურმე საკვებს და ჯიბეში იდებდნენ და სხვათა შორის სახალხო დამცველის რამდენიმე დღის წინ გამოქვეყნებულ ანგარიშში ამაზეც არის საუბარი, ხო, როგორ არის კატასტროფულად გაზრდილი მოშიმშილე ბავშვების რაოდენობა საქართველოში. არც ვაკის პარკში მომხდარ ამბავზე და იმ ტრაგედიაზე აუღია პასუხისმგებლობა, რა თქმა უნდა, მე იმას კი არ ვამბობ, რომ ეს კონკრეტულად მას ან თუნდაც ვინმე უფრო მაღალი რანგის თანამშრომელს მერიაში პოზიტიური ცოდნა ჰქონდა ამის შესახებ და მით უმეტეს არავის არ ვაბრალებ, რომ ეს შეიძლება უნდოდა, მაგრამ როდესაც საუბარი არის დაუდევრობაზე, როდესაც საუბარი არის სრულიად გაუმართავ ლიფტების სქემაზე ძველ და ამორტიზებულ კორპუსებში ქალაქ თბილისში, ეს ყველაფერი წლების განმავლობაში არის დაგროვებული, დახვევებული მთელი აი აისბერგი არის აი ამ პრობლემების, ზოგი კორუფციული, ზოგი დაუდევრობის, არაკორუფციული, იმით რატომ მხოლოდ ახლა? ამაზე მარტივად შეიძლება გავაკეთოთ მითითება იმაზე, რაც დაემართა ლილუაშვილს, რაც დაემართა ღარიბაშვილს, რაც დაემართა რიჟვაძეს და სხვებს მინისტრებს, მინისტრების მოადგილეებს და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ეს ჩარხი ახლა დატრიალდა არა კორუფციასთან ბრძოლის, რეალური ბრძოლის გამო, არამედ იმიტომ რომ არის შიდა პარტიული ბრძოლები ქართული ოცნების რიგებში, ეს თვალნათელია. ხო, ფაქტია, ხო, საუბარი იყო აი სავალუტო ჯიხურზე, ჯიხურის საქმე და 600 მილიონზე საქართველოს მასშტაბებისთვის და ჩვენი ეკონომიკისთვის წარმოუდგენელ თანხაზე, რომლის შესახებაც დღემდე არა გვაქვს ჩვენ პასუხი. კახა კალაძე ამის ნაცვლად ბრტყელ-ბრტყელი სიტყვებით საუბრობს თავისი ოჯახის რაღაცა ცილის წამებაზე, საუბრობს ახლა ამერიკის შეერთებულ შტატებზე და ნულოვანი პასუხისმგებლობის გრძნობა გააჩნია პოლიტიკური. ნებისმიერ სხვა ქვეყანაში გაცილებით უფრო მცირე გამოვლენილ ფაქტზეც კი, რაცზეც სამართლებრივი წარმოება არის დაწყებული, ნებისმიერი მერი თუ სხვა თანამდებობის პირი პოლიტიკურ პასუხისმგებლობას აიღებდა, მაგრამ კახა კალაძეს ეს არ გააჩნია და მას მოუწევს სამართლებრივი პასუხისმგებლობის აღება. არ დაგვრჩა, ამიტომ კიდევ ერთ ორ საკითხს მინდა რომ გამოვეხმაუროთ და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი თემა ამჯერად მოდით ქვეყნის საეკლესიო ცხოვრებაში მიმდინარე პროცესები შევაფასოთ. დღეს 12 საათზე უნდა დაიწყოს საპატრიარქოში წმინდა სინოდის სხდომა. თვითონ საპატრიარქოს ინფორმაციით სხდომის მიზანია იმ საორგანიზაციო თემების განხილვა, რომლებიც არ არის გაწერილი საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის მართვა-გამგეობის დებულებით. ასევე სინოდი აპირებს იმ მსჯელოს საპატრიარქო ასაკზეც არის საუბარი, რომ მაქსიმალური ზღვარი 70-დან შესაძლოა გაიზარდოს 72 წლამდე. აი ამ პროცესს როგორ უყურებთ, ესეც გითხარით. პატრიარქის გარდაცვალებიდან ორ თვეში ქართულ ეკლესიას უნდა ჰყავდეს ახალი მეთაური, ახალ პატრიარქს წმინდა სინოდი აირჩევს, რომელიც 39 ეპისკოპოსს აერთიანებს. რას აჩვენებს მიმდინარე პროცესი? მოხდება ახალი პატრიარქის არჩევა მარტივად თუ საკმაოდ ხმაურიანი გამოდგება ეს პროცესი თქვენი აზრით? ამ საკითხთან დაკავშირებით მე ძალიან მკაფიო და მარტივი პოზიცია მაქვს, არა მხოლოდ როგორც ერთ პოლიტიკოსს, არამედ ამ შემთხვევაში ჩემი პარტიის სახელითაც ვსაუბრობ. მე მესმის. ის აჟიოტაჟიც ერთი მხრივ, რომელიც ბოლო დღეების განმავლობაში არის ატეხილი მათ შორის სოციალურ ქსელში, მესმის ძალიან მაღალი საზოგადოებრივი ინტერესიც ახალი კათოლიკოს პატრიარქის არჩევასთან დაკავშირებით. ოღონდ მე როგორც პოლიტიკოსი ვალდებულად მიმაჩნია თავი, რომ ვიყო ამ საკითხებიდან მაქსიმალურად დისტანცირებული, ისევე როგორც უნდა იყოს ამ შემთხვევაში ნებისმიერი მართვის სადავეებთან მყოფი პირი, იმიტომ რომ ამას გვავალებს ჩვენ ჩვენი კონსტიტუციაც, ეგრეთ წოდებული კონკორდატიც კონსტიტუციურ შეთანხმებას, რომლის მიხედვითაც ეკლესია არის დამოუკიდებელი სახელმწიფოსაგან. ნებისმიერი თუნდაც კომენტარი და შეფასება ისეთ საკითხებზე, რომელიც ეხება შიდა საეკლესიო საკითხებს, რომელიც ეხება მით უმეტეს პერსონალურ ასპექტებს, ხო, კანდიდატებზე, კანდიდატობის პრეტენდენტებზე, ასეთ საკითხებზე ჩემგან იქნებოდა არასწორი განცხადება და შეფასება, იმიტომ რომ ეს თუნდაც ირიბად შეიძლება რაღაცაზე გავლენას ახდენდეს თვითონ პროცესზე. წმინდა სინოდი არის ერთადერთი ორგანო, რომელმაც თავისი ექსკლუზიური უფლებამოსილების ფარგლებში უნდა გადაწყვიტოს ყველა საკითხი, პროცედურულიც და შემდეგ უკვე პერსონალურიც ვის აირჩევს პატრიარქს, კათოლიკოს პატრიარქად. შესაძლებლობა რომ ყოველგვარი გარედან შეფასებების გარეშე და განსაკუთრებით ვისაც ამისი ძალა აქვს და ბერკეტი იმათ უნდა შეიკავონ ამ ცდუნებისგან თავი. პატივს ვცემ თქვენს პოზიციას, როგორც გითხარით, გეთანხმებით, თუმცა მოდით რუსეთის დაზვერვის სამსახურის განცხადებაზე მაინც კითხავთ, რომელიც აი სწორედ მომავალი პატრიარქის, საქართველოს მომავალი პატრიარქის საკითხზე ავრცელებს განცხადებას და ფაქტია ჩანს, რომ ეს თემა არის სწორედ რუსეთის დაზვერვის სამსახურის ინტერესის საგანი. მსოფლიო პატრიარქი ბართლომეოსი საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიაზე გავლენის გაძლიერებას ცდილობს და პატრიარქის თანამდებობაზე საქართველოს პატრიარქის პოზიციაზეა საუბარი, ორ კანდიდატს უჭერს მხარს თუ აცხადებს რუსეთის დაზვერვა. რა უნდა თქვენი აზრით და რატომ საუბრობს რუსეთი იმ საკითხზე, რაც მხოლოდ საქართველოს საქმეა ნამდვილად და მეტიც არა მხოლოდ ქართული ეკლესიის საქმეა და შესაბამისად რა მიზანი უნდა ქონდეს მოსკოვის ამ განცხადებას, ესეც რომ ავხსნათ. რუსეთის ბოროტი იმპერიული გონი ჯერ კიდევ მე-18 საუკუნიდან და გეორგიევსკის ტრაქტატიდან მოყოლებული ცდილობდა საქართველოს როგორც სახელმწიფო, ასევე საეკლესიო საკითხებში ჩარევას, შემდეგ მათ საერთოდ ავტოკეფალიაც გაგვიუქმეს, ასე გაგრძელდა საბჭოთა კავშირის დროსაც, ასე გრძელდება დღესაც, იმიტომ რომ ეს იმპერიალისტური იდეა რუსეთში არ მომკვდარა. ეს დღევანდელ დღეს არის მათი ჰიბრიდული ომის შემადგენელი ნაწილი, მათ შორის ეს განცხადებაც აი ამ ომის და ამ სტრატეგიის შემადგენელი ნაწილია. რამდენად სარწმუნო არის ეს კიდევ სხვა განსჯის საგანია, ბუნებრივია, მსგავსი განცხადებები ხშირად ატარებს დივერსიულ ხასიათსაც და კიდევ ერთხელ შემიძლია ვთქვა, რომ ეს არის ჰიბრიდული ომის შემადგენელი ნაწილი, არათუ რუსეთის სპეცსამსახურებს, არამედ ქართულ სპეცსამსახურებსაც პირველ რიგში ევალებათ ის, რომ ამ საკითხებში არ ჩაერევნონ, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ ქართული ოცნება არის ჭიპლარით გადაჯაჭვული რუსეთის სპეცსამსახურებთან. ასე რომ ეს არის ის ბნელი და ბინძური მხარე მთელი ამ პროცესისა, რომელიც სამწუხაროდ თან სდევს ამ მეტად მნიშვნელოვან მოვლენას. კეთილი, რამდენიმე წუთი დაგვრჩა, მაგრამ მგონი მოვასწრებ კითხვის დასმას, მინდა რომ დავამთავროთ კიდევ ერთი თემით და თემით, რომელიც აი ბოლო დღეების ერთ-ერთი ყველაზე გახმაურებული საკითხია და უკავშირდება მიუსაფარ ძაღლებთან დაკავშირებულ პრობლემას. ცხოველთა მონიტორინგის სამსახური, სურსათის მშენებლობის სამსახური, აქეთ გარემოს დაცვის მინისტრი, მისი მოადგილე კახა კალაძე, ვისი განცხადება და კომენტარი აღარ მოვისმინეთ გუშინ ხელისუფლებაში კატეგორიულად უარყოფენ, რომ ხდება ცხოველების წამებით დახოცვა, ამბობენ ძაღლებს ცოცხლად წვავენო, არანაირი ფაქტი არ არსებობს, ეს არის მიზანმიმართული ტყუილი ამ საკითხის პოლიტიკური სპეკულაციებისთვის გამოყენება მიუღებელია, ეს არის კახა კალაძის კომენტარი და აქვე გარემოს დაცვის მინისტრის პოზიციასაც გავაცნობ მაყურებლებს. შინაური ცხოველების ჰიპერპოპულაციის მართვის პროგრამის წინააღმდეგ კამპანია არ ეფუძნება რეალურ ფაქტებს, ცილის წამების ფაქტები იქნება გამოძიებული, ვინც ჩართულია დეзинფორმაციასა და. ზეწოლაში აგებს პასუხს კანონის ფარგლებში, ამბობს უკვე ამ შემთხვევაში დავით სონღულაშვილი. აი რა გაქვთ სათქმელი უკვე ამ თემაზე და ამით დავასრულოთ, რა კავშირი შეიძლება ქონდეს მიუსაფარი ცხოველების რაღაცა მართვის პროგრამასთან და ამ პოლიტიკასთან დაკავშირებულ საკითხთან, პოლიტიკას და შესაბამისად რამდენად შეიძლება ის აჟიოტაჟი, რაც ბოლო დღეების განმავლობაშია ქვეყანაში, განსაკუთრებით დედაქალაქში შექმნილი, იყოს პოლიტიკური სპეკულაციის დამსახურება. ნორმალური ქვეყნის ერთ-ერთი ინდიკატორი მახასიათებელი არის ის, რომ იმ ქვეყანაში არ არსებობს მიუსაფარი ცხოველების პრობლემა. ის, რომ საქართველოში ეს პრობლემა ასე მწვავედ დგას, სწორედ იმის მანიშნებელია სამწუხაროდ, რომ საქართველო ძალიან შორს არის ნორმალური სახელმწიფოს სტატუსისაგან. ეს პრობლემა, რა თქმა უნდა, ახალი არ არის, მაგრამ ფაქტია, რომ იმ ქვეყნებში, სადაც არსებობს გამოცდილება პრობლემის მოგვარების, და ეს ყველგან იყო ხოლმე, რა თქმა უნდა, ისტორიულად, ეს იმას ნიშნავდა, რომ ხელისუფლებას ჰქონდა ხოლმე ამის ინება და ეს იყო მისი ერთ-ერთი პრიორიტეტთაგანი. საქართველოში ეს არასოდეს არ ყოფილა ხელისუფლების პრიორიტეტი, არც შესაბამისი ნება ყოფილა და პრიორიტეტი და ნება რომ არ იყო, იმიტომაც არ იყო ხოლმე ამისთვის შესაბამისი დაფინანსება გამოყოფილი. კიდევ ერთხელ ვამბობ, კარგი პრაქტიკის და გამოცდილების გამოყენებით შესაძლებელია, ბუნებრივია, ამ პრობლემის დასრულებაც და დამთავრებაც და აღმოფხვრაც ერთხელ და სამუდამოდ. გაცილებით უფრო დიდ ქვეყნებს მოუგვარებიათ ხოლმე ეს პრობლემა. საბედნიეროდ ჩვენს ქვეყანაში არსებობენ აქტივისტები, ადამიანები, რომლებიც ცხოველებზე ზრუნავენ, ხა სამართლებრივად შეიძლება ცხოველს უფლება არ აქვს, მაგრამ ცხოველთა დამცველები ვინც არიან და მათ აიმაღლეს ამაზე ხმა და უდიდესი დამსახურება არის მათი, რომელთაც თავიანთი კომპეტენციით ეს საკითხი გახადეს აქტუალური. სხვათა შორის, ბოლო წლების სოციოლოგიური კვლევებითაც ერთ-ერთ მნიშვნელოვან საკითხად დგებოდა ხოლმე მიუსაფარი ცხოველების პრობლემა. ამას ორი განზომილება და ორი მიზეზი აქვს. ერთი არის უსაფრთხოება და ბევრ ადამიანს ეშინია უბრალოდ საჯარო სივრცეში ყოფნა, ბავშვებთან ერთად ყოფნა, ზოგიერთ შემთხვევაში აგრესიის გამოხატულების გამო და მეორე არის, რა თქმა უნდა, ის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც თვითონ ამ ცხოველების ბედს და მათ როგორც სულიერი არსებების, აი წამებას და ასე შემდეგ შეეხება. არის რაღაცა ცვლილებებიც თუნდაც საკანონმდებლო დონეზე ისევ ამ აქტივისტების და ცხოველთა დამცველების დამსახურებით, მაგრამ ჩვენ ვხედავთ, ხო, ეხლა ვისაც გაუვლია მაგალითი რომ მოვიყვანო, ჩოხატაურისკენ მიმავალ გზაზე, იმ უღელტეხილებზე ბურნათის და ნასაკირალის კატასტროფული სულისშემძვრელი ვითარება არის, როგორი არის ეს ჰიპერპოპულაცია და ურბანულ ადგილებშიც კი და თბილისშიც არის ეს პრობლემა. ახლა რატომ მიიღო ეს აჟიოტაჟის და ის სახე, რაც ბოლო დღეებში იმიტომ რომ მე არ მინდა ახლა დეტალებში შევიდე და შეიძლება სხვა უფრო კომპეტენტურმა ადამიანმა ისაუბროს კონკრეტულ ამ შემთხვევებზე, მაგრამ ფაქტია ის, რომ საზოგადოების ცნობიერება არის ამაღლებული და ამაღლებული არის სწორედ ამ უფლებადამცველი ადამიანების მიერ, მაგრამ ნება ხელისუფლების მხრიდან აქამდე არ იყო სათანადოდ გამოყენებული. კონკრეტულ შემთხვევას არ ვაფასებ, კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს პრობლემა დგას როგორც უსაფრთხოების და პირველ რიგში ამ ცხოველების წამების და ძალიან მძიმე მდგომარეობის გამო, რომელიც შესაძლებელია რომ მოგვარდეს და მე იმედს ვიტოვებ, რომ ამ ადამიანების აქტივიზმი გამოიღებს აუცილებლად იმ შედეგს, როდესაც ეს პრობლემა აღარ იდგება.